მოგესალმებით მეგობრებო, იმედია ძალიან კარგად ხართ. ძალიან მომენატრეთ, დავბრუნდი. მოკლედ, გარკვეული მიზეზების და გამო რაღაც პერიოდი არ ვიყავი, მაგრამ დავბრუნდი და დღეს მინდა რომ თავიდან დავიწყოთ, ანუ ძალიან შემეცნებითი საუბარი გქონდეს იმაზე თუ რა არის სამყარო, როგორ ურთიერთქმედებთ ჩვენ სამყაროსთან, როგორ მოვიზიდოთ ისაც თქვენ გინდათ თქვენს ცხოვრებაში. ყველას არ უნდა ხო და ყველა ვერ მიახდეს ამ გამოღვიძებას ესე რომ ვთქვათ და თავის სრულ შეცნობას, რაც არის გამოღვიძება და ამაზე სრულად ვისაუბრებ. თუმცა მინდა რომ გაგიადვილოთ ასე რომ ვთქვათ სამყაროსთან ურთიერთობა და იმ სურვილების ახდენა თქვენ სამყაროში ყოველი ადამიანის, იმიტომ რომ ადამიანებს ჩვენ გვაქვს საკუთარი სამყარო, რაც არ უნდა იყოს და შესაბამისად როგორ მოვიზიდოთ ის ყველაფერი, რაც ფიქრობთ რომ გაკლიათ, ან რაც გინდათ რომ გქონდეთ, მაგრამ ამ კონკრეტულ მომენტში და შემთხვევაში არ გაქვთ, ან თქვენ ფიქრობთ რომ ეს ესე არ არის. წარმოიდგინეთ, რომ სამყარო არის შედგება აი ამ თეთრი ფურცლისგან, რომელზეც ახლა არაფერი შეიძლება არ იყოს დახატული, ხო, ჩვეულებრივი თეთრი ფურცელი იყოს, უბრალოდ აღებული. წარმოიდგინეთ, რომ ეს არის სამყარო და სამყარო შედგება ენერგიებისგან. აი ეს არის ენერგიები, რომელშიც ჩვენ ყოველთვის ვიმყოფებით და ამ ენერგიებში არსებობს ყველაფერი, ეს ობიექტები, ანუ ობიექტები მაგალითად თუ არ დავარქმევთ იმას, რომ ეს არის ხე, ყვავილი, სახლი, ვიღა სხვა, ხო, სხვა ადამიანი ან სხეული, უბრალოდ მზე, მთვარე, მანქანა არის ეს მეგობრებო. მანქანა, ხო? და ასე შემდეგ. და ჩვენი სხეული, რა თქმა უნდა, და აქ პატარა მინიშნება ჩვენი ეგო. აი ეს არის ჩვენი ეგო. ეგო რა არის? გავიხსენოთ, ეგო არის შინაგანი დიალოგი, ხმა, რომელიც უგვესმის და თითქოს ჩვენ თავს ველაპარაკებით, ვესაუბრებით, ვკითხულობთ რჩევებს, ან არ ვკითხულობთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ეგო. როგორ ვურთიერთობთ სამყაროსთან? სამყარო რა არის რეალურად, ხო? არაფერი, თქვენი თვალსაჩინო, რაც თქვენს თვალსაჩინოს წოდება, ასე რომ ვთქვათ, რასაც ხედავთ, რასაც გრძნობთ, შეგრძნებები, საუბარი, ანუ ხმა, რაც გესმით, აი ეს არის სამყარო რეალურად. ეხლა როგორ ვურთიერთობთ აი ამ სამყაროში მაგალითად, ხო? გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი ეგო, რომელიც არის შეფასებითი ნაწილი, ანუ მომწონს, არ მომწონს, ლამაზია, მახინჯია, ცუდია, კარგია, ცხელია, ცივია და ასე შემდეგ. ეგო არის ყოველთვის დუალიზმი. ანუ დუალიზმი რა არის? ორმაგი სტანდარტი, ხო? ყოველთვის ორმაგი სტანდარტი გვაქვს, რაღაცა მინდა, არ მინდა, მომწონს, არ მომწონს, ცუდია, კარგია და ასეთი შეფასება. მაგალითად, ყვავილი, რომელიც დავხატე ვიღაცისთვის, ეხლა აღმოჩნდება, რომ ეს არის გვირილა და ვიღაცისთვის ეს არის რაღაცა სხვა, ხო? ვიღაცისთვის ახლა ჩემი ნახატი არის ნორმალური, ან შედარებით უფრო ლამაზი, ვიღაცისთვის რა უბედურებას ხატავს ახლა ეს, ხო? აი ეს არის ეგო. ეგოს თამაშები ზუსტად. ნახეთ რა მინდა ვთქვა, თვითონ სისტემა, ანუ მატრიცა, რომელშიც ესე ყველა ვეძახით ხოლმე, მატრიცა, რომელშიც ცხოვრობთ, ეს არის რეალურად ყოველთვის აქ დავწერ, აქ დავხატავ ესე, მატერიალური. და როდესაც შეიძლება ბევრს გაუჩნდეს კითხვა, რომ თუ ესეთი გასხივოსნებული ხარ, ან მაგალითად გამოღვიძებული ადამიანი ხარ, გამოღვიძებულ ადამიანებს არ სჭირდებათ ფული. არა მეგობრებო, სხეულს სჭირდება ის, რაც არ უნდა შენ გამოღვიძებული იყო, სხეულს ყოველთვის სჭირდება ჭამა, სმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უბრალოდ ერთადერთი გამოღვიძების პრინციპი არის ის, რომ ეგო ეხსნება აბსოლუტურად, ანუ ესე სამყაროს ხედავს შიშველს, ანუ შიშველი სამყაროა. ნახეთ, როდესაც ჩვენ შეიძლება მაგალითად ყვავილებს შორის, ხო, არის ძალიან ბევრი ყვავილი. ესე რომ ვთქვათ, ხო, თვითონ ყვავილი, რომლის დასახელება არის მილიონობით მილიარდი შეიძლება, ხო, ეს არის ვარდი, ლილია, არ ვიცი კიდე რაღაცა გვირილა და ასე შემდეგ და ასე ძალიან ბევრი სახეობის ყვავილი შეიძლება იყოს, მაგრამ შენ რომ არ გაქვს შეფასებითი სისტემა, ანუ შეფასებითი სისტემა ნიშნავს იმას, რომ შენ უბრალოდ ის შენთვის რაღაცა აღმოცენებული მიწიდან წარმოქმნილი ყვავილია და ეს არც ლამაზია, არც ულამაზოა, არც ესეთია და არც ისეთია, უბრალოდ არის და მორჩა. აი ეს არის გამოღვიძებული ადამიანის სისტემა, როცა სამყაროს აღიქვავ ზუსტად ისეც როგორც არის. მაგალითად, რგია სადღაც მაგალითად არის სადღაც აი ესეთი სწორი და გამართული ხე, ნახეთ? და არის სადღაც აი ესეთი მოხრილი ხე, უყურეთ? აი ესეთი სადღაც მოხრილი ხეც დგას და ჩვენ რო გავივლით მაგალითად რას ვიტყვით, ხო? ეს რა ლამაზია და ეს უიმე რანაირია, ხო? მოხრილა წელში ან რაღაცა, ხო? მაგალითად შეგვიძლია ასევე ადამიანის სხეული შევაფასოთ. უნდა მივხვდეთ ერთადერთი რაღაცა, მეგობრებო, რომ ჩვენი სხეული აქ ამ მატრიცაში არის მთავარი როლის შემსრულებელი.
და ახსნი ახლა რატომ. ძალიან ბევრი და ხშირ შემთხვევაში და მეც ასე ვიყავი კიდევ ერთხელ ვიძახი და ყველაფერს ვამბობ ჩემი საკუთარი პირადი გამოცდილებიდან, არავსოდეს არ ვსაუბრობ საიდანაც აღებულიდან და ეს ძალიან მარტივად შეინიშნება ხოლმე ჩემს საუბარში, ალბათ სავარაუდოდ თუ დაუკვირდებით. ჩვენი სხეული არის მთავარი პერსონაჟი აი ამ კინოში, რომელსაც თქვენ უყურებთ, გამომდინარე იქიდან რომ ეს სხეული რო არ არსებობდეს, თქვენ არ გექნებათ არანაირი, საერთოდ არაფერი აბსოლუტურად, არც ხედვა იქნება, ვერც დაინახავთ ვერც ერთ ხეს, ვერც მოღუნულს, ვერც ლამას, ვერც კარგს და ვერც ვერაფერს. თქვენ ვერ შეიგრძნობთ ამ სამყაროს მაგალითად სუნს, ხო, იგივენაირად შეგრძნებები არ გექნებათ სმენა და არ იქნება არაფერი საერთოდ, ხო, ვერც მზეს დაინახავთ და ვერც მთვარეს. თუმცა ეს უბრალოდ მოვლენები არის ცაზე და არც მზე ქვია და არც მთვარე იმას, ხო? უბრალოდ ჩვენ ესე გვასწავლეს, თუმცა თქვენი ეგოს ფორმირება, ეს თქვენი დანაშაული, ანუ ეს თქვენი არ არის რეალურად, ეს არის თქვენი მშობლების, რომელთაც გადაეცათ მათი მშობლებისგან მაგალითად, ხო სწორია? იმიტომ რომ თქვენმა მშობლებმა გასწავლეთ რომ სამყაროში როდესაც თქვენ უკვე რაღაცა 2-3 წელს იქნებით და როდესაც ღმერთმა ესე რო ვთქვათ, ხო? მიეცით სტარტს, რომ ეს კინო დაწყებულიყო თქვენი სხეულისთვის და სხეული აი ამ ყველაფერში ყოფილიყო, აი ამ მატრიცაში, სადაც თქვენ უყურებთ, ხო, ამ ყველაფერს, ხო? მაგალითად, აი აქ დაიწყო უკვე თქვენი ეგოს ფორმირება, რომ ეს კარგია, ეს ცუდია, გასწავლეს თქვენ უბრალოდ, ეს არის ჩადებული პროგრამები და ამის ამოცნობა შეგიძლიათ ძალიან მარტივად. ამ მარტივ ხერხებსაც შემდეგ ვიდეოებში განახებთ აუცილებლად და მივალთ ძალიან ბევრ საინტერესო თემამდე კიდევ. ანუ რა ხდება, ჩვენი სხეული რომ არ არსებობდეს, აბსოლუტურად აი წარმოიდგინეთ, სხეული არ არსებობს, ესე იგი არ არსებობს არაფერი. არ არსებობს არც ეს სამყარო, არც არაფერი არ არსებობს საერთოდ. შესაბამისად, გაითავისეთ ძალიან გთხოვთ. ერთადერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პერსონაჟი თუ ვინმე არსებობს აი ამ თქვენს კინოში, რომელსაც თქვენს წინ უყურებთ, ხართ თქვენ, მიეცით თქვენ თავს უფლება იყოთ ბედნიერები, იყოთ ლაღები, იყოთ აი ესეთი ბავშვურები მიხვდით და მიეცით უფლება თქვენს ყოფას, ანუ თვითონ თქვენს ყოფას, ის რომ გქონდეთ ის ყველაფერი, რაც თქვენ გინდათ. ეს არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, უმნიშვნელოვანესი, კიდევ ერთხელ ვიტყვი, უმნიშვნელოვანესი ფაქტორი ის, რომ თქვენს ყოფას მისცეთ საშუალება იყოს ისეთი, როგორც თქვენ გინდათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ეხა ბლოკები არის ზუსტად ის, რაც მოდის ეგოდან, რომ მაგალითად სიტყვაზე ვიძახი, ფული იშოვება სიკვდილის ბოლომდე თუ იმუშავებ ენა გადმოგდებული. ანუ მაშინ გექნება, თუმცა არ გექნება არც მაშინ, იმიტომ რომ თქვენ იქნებით ყოველთვის დამოკიდებული რაღაცა კონკრეტულ ფულად, ანუ ესე რო ვთქვათ, ანუ თქვათ რაღაცა კონკრეტული სამუშაო შეასრულოთ კონკრეტული საფასურის სანაცვლოდ. სულ ეს არის თქვენი ყოფა და იქნება ყოველთვის. ანუ ჩემო საყვარლებო, უყურეთ, თქვენ კინოში, თქვენი თვითონ ხართ ყველაზე მთავარი პერსონაჟები. თქვენ რომ არა, არ იქნებოდა ამ სამყაროში საერთოდ არაფერი. აბსოლუტურად არაფერი. ეს უნდა გაითვალისწინოთ, გაითავისოთ, დაიჯეროთ, არ ვიცი, როგორც გინდათ ისე-ქენით, ხო? წარმოიდგინეთ, რომ ამ სამყაროში ყველაფერი შედგება ობიექტებისგან, რასაც ჩვენ ვაკვირდებით, ხე, მიწა, სიტყვაზე ვიძახი, სახლი, ხე, არ ვიცი, ნებისმიერი მანქანა, ძაღლი, ცხოველი, ნებისმიერი არის ყველაფერი დაკვირვების ობიექტი. ესენი არიან ყველაფერი ობიექტები და ამ სამყაროში თქვენი სხეულიც არის ობიექტი. იმიტომ რომ თქვენ სხეულს ანუ თუ კარგად დააკვირდებით, თქვენ სხეულსაც დაინახავთ, იმიტომ რომ ეს არის შესამჩნევი ობიექტი, მიხვდით? და ერთადერთი რამე უნდა გააცნობიეროთ, რომ აი ამ თქვენი სხეულის, როგორც ობიექტის გარეშე, აქ სხვა ობიექტები ვერ იარსებებდნენ. ვერასოდეს. ეხლა მინდა მოგიყვეთ და მოგითხროთ პატარა ესეთი რაღაცა, რას შვება ეგო და რეალურად ვის აქვს პრობლემები. ანუ მინდა რომ გავამახვილო ყურადღება ფინანსურ პრობლემებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ 90-დან, ანუ 100-დან 90-98% შედგება იმისგან, რომ ვიღაცას აქვს ფინანსური პრობლემები, ან უნდა უფრო მეტი ვიდრე მას აქვს, ხო? და ჩვენი ეგო როგორ ბლოკავს აი ამ ფინანსების ამოცნობას. უნდა მიხვდეთ ერთი რაღაცა, ჩემო კარგებო, რომ ამ სამყაროში ყველაფერი არის ერთიანი. აი აბსოლუტურად ყველაფერი არის ერთი.
და ეხლა ვეგეტყვით რატომ. იმიტომ რომ ჩვენთვის რო არისწავლებინათ რომ აი ეს არის სახლი, აი ეს არის ხე, დასახელებებს გულისხმობ. აი ეს არის სხვა ადამიანი, მეორე ადამიანი, ეს არის მზე, მთვარე და ასე შემდეგ და მაგალითად მზე რომ ჩავა მთვარე უნდა ამოვიდეს და ასე შემდეგ და ყველაფერი. ეს უბრალოდ იქნებოდა თქვენთვის რაღაცა კონკრეტული ობიექტი, რომელიც არის. всё, ეს იქნებოდა ჩვეულებრივი, ბუნებრივი მოვლენა. მიხვდით? უბრალოდ ჩვენ ამას დავარქვით რაღაცა კონკრეტული სახელები, გვასწავლეს ეს სახელები, შევიმეცნეთ ესე რომ ვთქვათ, რომ ზეროჩავა მთვარე უნდა ამოვიდეს და ასე გრძელდება ყველაფერი და საათზე გვაქვს 12 საათი, ხო, პირობითად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს ყველაფერი გამომდინარეობს ჩვენი ეგოსგან და როდესაც ეგოს დაარქვეს სახელი, რომ ეს არის მაგალითად თათა, აგერ დავაწერ და თათას აქვს რაღაც კონკრეტული ისტორია, რეალურად ხო რომ ის არის ეს პროფესიის ამა და ამ პროფესიის არის ამ და ამდენი წლის და რაღაცა და მთელი ამბები ეს რომ არ ყოფილიყო მაგალითად უბრალოდ დარჩებოდა ჩვენი სხეული რომელიც აი ამ სამყაროში მოძრაობს სხვა ობიექტებთან მიმართებაში ხო ანუ რეალურად რა ხდება რომ ყველაფერი სამყაროში ეს არის ერთიანი და ყველაფერი სამყარო მთლიანად წარმოადგენს აი ეს ასე ჩვენ ვეძახით ხო სამყაროს თვითონ ამ სამყაროში ყველაფერი არის ერთიანი ანუ განსხვავება ფაქტიურად არ არსებობს მიხვდით მაგრამ მატრიცა რომელშიც ჩვენი ეგო ცხოვრობს და არასხეული მატრიცა აღიქვავს რომ მე ვარ თათა შენ ხარ მაგალითად ლიზა ან გიორგი და ჩვენ ვართ სხვადასხვა ადამიანები სხვადასხვა პროფესიის სხვადასხვა წარსულის სხვადასხვა მომავლის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ზუსტად ამას აკეთებს ჩვენი ეგო ზოგს ეგო უფრო განვითარებული აქვს და ესეთი რაღაცა მაგალითად ხო ზოგს უფრო ესეთი აქვს მაგალითად რომ მე შენზე უფრო მაღლა ვდგავარ რაღაცა ან მაგალითად შენ უფრო დაბლად გახარ და მოკლედ ბევრს უფრო ესეთი ეგო აქვს რა მოკლედ ანუ რა შვება ჩვენი ეგო რომ არ იყოს მეგობრებო აი ეს შინაგანი დიალოგი რომელიც გიყვებათ წარსულ ისტორიებს ან გიგეგმავთ რაღაც კონკრეტულ მომენტში მომავალს დარჩებოდა ეს რომ არ იყოს თქვენთან მიბმაში დარჩებოდა მხოლოდ სხეული, რომელიც ესე მშვენივრად და ლაღად ურთიერთქმედებს სხვა ობიექტებთან. всё, მეტი არაფერი არ იქნებოდა. ასევე თქვენ გასწავლეს ესეთი რაღაცა, რომ $100 მაგალითად, სადაც 3 ციფრი წერია, უფრო მეტია, ვიდრე $1-ზე, ხო, აგერ დავაწეროთ მაგალითად $1. $1. ანუ თქვენ რომ არ იცოდეთ, რომ ეს არის 100 და ეს არის 1 და რო არ ესწავლებინათ მაგალითად ის რომ 1 ნაკლებია 100-ზე ხო, მაშინ თქვენთვის განსხვავება არ იქნებოდა ამ ფურცელს, მიხვდით? ანუ რეალურად რა არის ფული? ფული არის ენერგია, ხო? მაგრამ ჩვენ ფულს რითი ვსაზღვრავთ? ის რომ კუპიურას საწერია 50 და 50 ნაკლებია 100 და შესაბამისად 100 უფრო კარგია. მაგრამ იმას არავინ არ გვასწავლის, რომ სამყარო არის ენერგია, მთლიანი ყველაფერი არის ენერგია. და წარმოიდგინეთ, თქვენ თუ ხართ ამ სამყაროში მთავარი პერსონაჟი, მთავარი როლის შემსრულებელი ამ სამყაროში არის თქვენი სხეული და სხეული არის ღმერთის ნაწილი ხო? ანუ ღმერთმა აი ეს უბრალოდ გამოგიშვათ და გითხრათ რომ წადი დატკბი. და თქვენ ამ დროს რას აკეთებს ეგო? თქვენ ამ დროს გასწავლეს რომ აი ესეთი პრობლემური ცხოვრება და ცხოვრება ძალიან რთულია და თქვენიც არ არის ეს ყველაფერი მიხვდით თან საქმეს მაგაშია რომ თქვენიც არ არის და ეგ არის უბედურება რომ ყველაზე დიდი უბედურება ზუსტად ეგ არის და წარმოიდგინეთ თქვენ როგორ არენდობით არც თქვენ თავს რომელიც მთავარი გმირია ამ თქვენს კინოში და როგორ არენდობით თქვენ ღმერთსაც ხო სამყაროს ღმერთს არ ვიცი ვისაც რა გინდათ ის დაუძახეთ და ვისაც რა ცნება გაქვთ ის ამორჩეული ხო სიტყვაზე ის არის თქვენთვის მართალი და ის არის ჭეშმარიტება და ამაზე არ შეგედავებით აბსოლუტურად წარმოიდგინე როგორ არენდობით ამ ყველაფერს რომ თქვენ გონიათ რომ ფული უნდა მოიზიდოთ ან მაგალითად იშოვოთ პირამოვარდნილი 75 წლის ასაკამდე შრომით და ამბავით. არ და სულაც არ არის ესე რეალურად მეგობრებო რა. აი ეს არის ყველაზე ფინანსური ამბავი, ყველაზე მეტად იჭერს ეგოს, რომ აი ეს დაცენტრდეს, ანუ დამიწდეს აი ამ 3D მატრიცაში, სადაც ჩვენ ცხოვრობთ რეალურად, ეს ყველაფერი მატრიცა არის და თუ მატრიცასგან გამოსვლა გინდათ და დაინახოთ რეალურად სამყარო, ეს არის ერთადერთი
რეალური შანსი გაღვიძების ის რომ თქვენი ეგო დაინახოთ გვერდიდან, ანუ ვინც შინაგანი დიალოგი რომ დაინახოთ გვერდიდან, რომ ვინ ლაპარაკობს, საიდან წამოვიდა საერთოდ ეს ეგო, საიდან მოდის, ანუ ფიქრები და აზრები საიდან ჩნდება და ყველაფერი ზოგადად რომ ფიქრია და იქ იმის მეტი არაფერი არ არის. იმიტომ რომ თქვენი სხეული არასოდეს არ გადის აქ და ახლა მომენტიდან, მიხვდით? არის წარსული, გვაქვს მომავალი და სამყარო არის აი ესეთი სწორხაზოვანი. ანუ მიხვდით აქ დროც არ არსებობს რეალურად. არც მხოლოდ სივრცეა, დრო არ არსებობს და ამ სამყაროში ყველაფერი არის ობიექტები. და თქვენ ურთიერთობა უნდა ისწავლოთ სხვა ობიექტებთან, ანუ სხვა ობიექტებთან, იმიტომ რომ სხვა სხეულიც ობიექტია და თქვენი სხეულიც ობიექტია დაკვირვების, მიხვდით რა შეა საქმე? მაგრამ ჩვენ ეს არ გვასწავლეს, არ ვიცით და შესაბამისად მაქსიმალურად ვცდილობ, რომ აი ძალიან დაწვრილებით მოგითხროთ ყველაფერ ამაზე. ფული ყველაზე მარტივი ენერგია არის, აი ყველაზე მარტივი ენერგია, თუ თქვენ რამე შეგიძლიათ აი ამ სამყაროში შექმნათ მეგობრებო. მთავარი არის თქვენი აბსოლუტურად თქვენი ყურადღება, იმიტომ რომ რაც თქვენ გინდათ რომ შექმნათ, ეს არის თქვენი ყურადღების ობიექტი. ანუ მიხვდით? თქვენი ყურადღება უნდა მიაპყრობთ ზუსტად იქითკენ, რომ ეს რაღაცა დაინახოთ. იმიტომ რომ თქვენი ყურადღება, ანუ თქვენი გაფიქრებული ის რომ მე მაქვს დღეს $1,000,000 სიტყვაზე ვიძახი, ქმნის თქვენს ემოციას, მზის წნულში, ესე რომ ვთქვათ, გულის ცენტრში ქმნის ემოციას, რომელსაც აი ამ ჩვენს ენერგიას, სამყაროს ენერგიებს უკავშირდება, ყველანაირი თქვენი ემოცია აბსოლუტურად უკავშირდება სამყაროს ენერგიებს. გესმით? და სამყაროს ენერგია იზიდავს ზუსტად აი ამას გიბრუნებთ უკან. აი ეს. მაგრამ თქვენ თუ მაგალითად რეალურად ფიქრობთ იმაზე, რომ თქვენ გაქვთ პრობლემები, თქვენ გაქვთ ვალები, თქვენ გაქვთ ვაიმე, ეხლა რა ვქნა, ხვალეფული საიდან მიშოვა და ასე შემდეგ, მოდის აბსოლუტურად სხვა ენერგია და სხვაგან მიდის ყურადღება. აბსოლუტურად. თქვენ უნდა დაინახოთ რეალურად, ვის აქვს პრობლემა ფინანსური. ანუ თქვენ უნდა შეიცნოთ, ვის აქვს ფინანსური პრობლემა. ფინანსური პრობლემა და სამყაროსთან, ანუ აი ამ მომენტის, რაც ეხლა მომენტი დგას, არ დათანხმება. წარმოიდგინეთ, ეს არის ეგოს ამბავი. სხეული ყოველთვის ამ მომენტში არის, სადაც არის. მიხვდით? ოთახში, სადაც ეხლა ჩემი სხეული რაღაცას ხაზავს, მიხვდით, ან ხატავს, ან არ ვიცი ხო, რაღაცა ქვია ამას. ხატავს, ან ხაზავს, ან რაღაცას აკეთებს. ჩემი სხეული აი ამ მომენტშია, ეხლა არსად არ გადის. ერთადერთი თუ შეიძლება ვიღაცა სადღაც გავიდეს, ეს არის ეგო, იფიქროს ან მომავალზე, ან წარსულზე, ან რა ისაუბროს შემდეგ, ან რა სიტყვა თქვას მერე. მიხვდით რა შეა საქმე? თორე სხეულს არანაირი პრობლემა არ აქვს მომენტთან. მომენტში ვერ ჩერდება უბრალოდ თქვენი შინაგანი დიალოგი, ეგო. მხოლოდ ამას აქვს პრობლემა გარე სამყაროსთან, მაგალითისთვის დღეს ცივა. ხო, ეს არის უბრალოდ შეგრძნება, ანუ სხეულის შეგრძნება არის, გამოვიდა სხეული რაღაცა მაგალითად, გაიღვიძა სხეულმა და ცივა. ჩვენ ვეძახით ამას ცივას, ხო? ანუ იმიტომ რომ გვასწავლეს, რომ ცივა და თბილად უნდა ჩაიცვა, ცხელა და უნდა გაიხადო ან რაღაცა ეგეთი. თორე სხეულს ეს აქვს, ანუ ამის აღქმა არ ჭირდება. სხეულს თუ დაცხა, თავისთაც გაიხდის, თუ შესცივდა, თავისთაც ჩაიცმევს ისე. ერთადერთი ვინც არ ეთანხმება აი ამ კონკრეტულ მომენტს, ეს არის თქვენი შინაგანი დიალოგი. და როდესაც შინაგანი დიალოგი მოდის უთანხმოებაში სამყაროსთან, ანუ მაშინვე წარმოიქმნება რაღაცა კონკრეტული პრობლემები. ანუ მიხვდით, წარმოიდგინეთ, რომ სხეული ზის, ეხლა თქვენ ზიხართ რაღაცა მაგალითად დივანზე და ამ დროს თქვენ დივანზე ხართ? არა, ამ დროს თქვენ ხართ ფიქრებში გართულები, რომ მაგალითად გუშინ რომ ეს მოხდა, აი ან ამაზე ხართ გადართულები, ან სხვა რაღაცაზე ფიქრობთ, მაგალითად ბავშვი რომ უნივერსიტეტში ჩააბარებს მომავალ წელს, რომ იმას რაღაცა დახმარება ჭირდება, რომ იმას ის უნდა, რომ იმას ეს უნდა, ხო? თქვენ არასოდეს არ იმყოფებით აქ და ახლა მომენტში, სადაც არის აბსოლუტური თავისუფლება. სადაც თქვენ ხედავთ, რომ სამყაროში ყველაფერი არის თქვენთვის. ერთადერთი რაც არის ამ სამყაროში, ყველაფერი აბსოლუტურად არ აქვს მნიშვნელობა.
არ აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება მილიარდი დოლარი, ეს იქნება დოლარი, ეს იქნება არ ვიცი, ნებისმიერი რამე, რაც თქვენ თვალსაჩინოში ხვდება, ხო 2025 წლის მანქანა, 2026 წლის ჯერ არ გამოსული მანქანა, რომელიც ეს ყველაფერი თქვენთვის იქმნება, მეგობრებო, იმიტომ რომ მთავარი როლის შემსრულებელი ხართ მხოლოდ და მხოლოდ თქვენ, აქ თქვენს იქით არავინ არ არის. აი ამ ჭამშვარი ტემამდე მინდა რომ რაღაცნაირად მიგიყვანოთ და უფულობა, ანუ ფინანსური ნაკლებობა, ეს არის ყველაზე დიდი უნდობლობა მომენტის თქვენი საკუთარი თავის, იმიტომ რომ თქვენ ვერც კი იაზრებთ, რომ თქვენ თვითონ ხართ ღმერთები, თქვენ თვითონ ხართ სამყარო. ანუ თქვენშია მთელი ეს სამყარო, რაც თქვენს თვალსაჩინოში ხდება. იმიტომ რომ ყველაფერი არის თქვენი ყურადღებით ამ სამყაროში. იმის იქით არაფერი არ ხდება. ანუ საერთოდ არაფერი არ ხდება იმის იქით. თქვენ თუ ყურადღებას არ მიაპყრობთ რაღაცა კონკრეტულზე, ხო, ის არასოდეს არ მოხდება. თქვენ მაგალითად, როდესაც ანუ სამყარო შედგება აი ესეთი ნახეთ, მომენტალური სურათებისგან, აი ესეთი მომენტალური სურათებისგან. მიხვდით? აი ესეთი პატარა სურათებისგან, სადაც არის ყოველთვის ეხლა. აი ნახეთ, სხეული არის ყოველთვის თითო მომენტში. მიხვდით? ანუ ხართ აქ, ეხლა დივანზე ხართ, ყურადღება სიტყვაზე ვიძახით, ხო მოგშივდათ, თქვენ თვლით რომ მოგშივდათ, თუმცა ესე არ არის, რაღაცა ანუ შეგრძნება წამოვიდა ორგანიზმში, ანუ სხეული მიხვდა რომ იქ რაღაცა პროცესები მიმდინარეობს, ანუ ხო ხვდებით, ჩვენ ვეძახით ამას მომშივდათ რომ ესე არ არის, თქვენ უკვე მეორე წუთას გახართ სამზარეულოში. მეორე წუთას უკვე თქვენ მიირთმევთ, ხო? სიტყვაზე ვიძახით, მოგწყურდათ წყალი. ეს ჩვენთვის არის, რომ აი ეს შეფასებითი ნაწილი და ეხლა წყალი მწყურია. სიტყვაზე ან მაგალითად აი ყელი გამიშრა, ხო? რაც უნდა ამას აღწერა, თუ ყელი გაგიშრათ. ის ხო იგრძნობა, ეს არის შეგრძნება ორგანიზმში, როდესაც ორგანიზმი უკვე მოითხოვს რაღაცა კონკრეტულს და თქვენ უკვე მიდიხართ და წყალს ვავთ. აი ესეთი პატარა მომენტებისგან შედგება ყველაფერი. მაგალითად, როდესაც თქვენ იძახით აი ამ კონკრეტულ მომენტში, რომ აი ეხლა არ გაქვთ თანხა, ესე არ გაქვთ თანხა. როგორ ხდება ეს ყველაფერი? ანუ ეს მომენტი თქვენ აგრძელებთ აი ამ აუფულობას აგრძელებთ აი ესე მომენტალურად. მიხვდით? ყველაფერი არის სურათები, მომენტალური სურათები, მეგობრებო. მაგრამ შენ თუ იძახი რომ მე მაქვს, აი ფიქრობ უბრალოდ როგორც ადამიანური ფიქრები, ხო? ანუ როგორც ეგო გაქვს ჩვეულებრივ აქტიურ ფაზაში და შენ ფიქრობ რომ არა, მე არ გეთანხმები, ანუ ეგოს ეუბნები რომ მე შენ თამაში არ მონაწილეობ, არ მაინტერესებს, შენ რამდენიც გინდა იძახი რომ არ მაქვს ფული, მე მაქვს ფული, всё. აგერ დაიხატა ეს, ხო, ფული გამოჩნდა, მეორე სურათში რაღაცა აქ მომენტი მოვიდა და ამან რაღაცა იფიქრა მეგომ და შენ ეუბნები რომ არა, ვერ დავიჯერებ, შენ თამაშებში აღარ მონაწილეობ, მე მაქვს ფული. და აი ესე მრავლდება თქვენი და რასაც ეძახიან ხოლმე მე ადამიანები, ანუ ჩვენ რასაც ვეძახთ ხოლმე სასწაულებს, ვაიმე არ ვიცი საიდან როგორ ანაირად, მაგრამ აი ესე შემოვიდა ფული, გამეხსნა შესაძლებლობები, დავინახე ეს, მიმიწვიე სამსახურში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ზუსტად ეს არის ეს სასწაული, იმიტომ რომ თქვენი ყურადღება კრიტიკული აზრის გამოყენებით და კრიტიკული აზრი რას ნიშნავს? როდესაც ეგო გეუბნება რომ შენ არ გაქვს არაფერი და შენ ეუბნები ეგოს რომ მე შენ არ მჯერა მე შენი მაქვს всё, მორჩა დამთავრდა. ეგოს გაჩუმება ერთადერთი მომენტი ის არის, მეგობრებო, როდესაც არ დაუჯერებთ და არ ჩაყვევით თამაშს. მატრიცა რა არის? ეგოს აყოლა თამაში. ეს ყველაფერი უნდა მიიღოთ როგორც თამაში. მიხვდით? და ძალიან მალე, ძალიან სწრაფად მოხდება თქვენს ცხოვრებაში ფულადი ცვლილება, არ ვიცი. ფულადი უფრო ისეთი მომენტია ხოლმე, იცით რა არის, ყველაზე კარგად და მარტივად ესე რომ ვთქვათ, მარტივად შესაძლებელი ეს არის აი ობიექტები მაგალითად, რა მინდა მანქანა, აგერ მინდა რაღაცა კონკრეტული მანქანა და როდესაც შენ ყურადღება გაქვს, ეხა ხო არ გაქვს, აბა ფული სად უნდა იშოვო და ამ დროს არ ყვები შენს ეგოს თამაშებს, ანუ არ მაინტერესებ, ყველაფერი მაქვს. всё, მორჩა დამთავრდა, ხო? ძალიან მალე, იმიტომ რომ ეს თქვენი დარწმუნება იმაში, რომ თქვენთან ეს მანქანა უკვე არსებობს თქვენს რეალობაში, ძალიან მალე მოდის და მართლაც რომ ჩნდება თქვენს რეალობაში, მანქანას ვერ დავხატავ, არ ვიცი.
ძალიან მარტივად და ძალიან მალე მოდის თქვენს რეალობაში ზუსტად ეს არ იცით საიდან როგორ ანაირად, მაგრამ იხსნება კარები, პერსპექტივები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ადამიანურ ენაზე რო გადმოვთარგმნოთ, როგორ ხდება გამოღვიძებული ესე რო ვთქვათ ადამიანის თვალით დანახული სამყაროს რეალობა. როდესაც არანაირი ეგო აღარ არსებობს, როდესაც არ აფასებ არანაირ სიტუაციას, არანაირ გარეგან ფაქტორებს და ყველაფერი დამოკიდებულია, როცა ხვდები რომ ყველაფერი დამოკიდებულია შინაგან ფაქტორებზე, იმიტომ რომ დაიმახსოვრეთ მეგობრებო, ამ სამყაროში ხართ მხოლოდ და მხოლოდ თქვენ. მთავარი როლი არის თქვენი, ღმერთი ხართ თქვენ და არ იცით, აი არავინ არ იცით, 1%-ის კი არა, აი 1/10%-ისაც კი არ იცით, თუ რამხელა ძალაუფლება გაქვთ თქვენ. თქვენს რეალობაზე, სხვის რეალობას ვერ შეცვლით, იმიტომ რომ ყველა ადამიანს და ზოგადად სხეულს აქვს თავისი რეალობა და ის ყოველთვის თავისი რეალობიდან იცხოვრებს. ანუ თქვენ როდესაც სიტყვაზე ორი სხეულით რომ მიჯდეთ ერთმანეთთან, ერთი წამით დავხაზოთ, დავხატოთ კიდევ აი ბოდიში და წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ხართ აი ეს და არის კიდევ მეორე ადამიანი, ხო? აგერ მეორე ადამიანიც, ანუ სხეული, მე ამას ადამიანს არ ვიძახი, ეს არის სხეული, იმიტომ რომ ეგოს გარეშე უბრალოდ ხართ სხეულები ყველა. და ამასაც შემდეგ ვიდეოში ავხსნი, ანუ ყველას თქვენს გადმოსახედიდან გაქვთ სხვადასხვა რეალობა. მაგრამ თქვენ, როგორც უკვე შემეცნებითმა განვითარებულმა ადამიანმა, აგერ მოისმინეთ ვიდეო და უკვე აღარ ყვებით, ძალიან მარტივად დააფიქსირეთ უკვე რომ თქვენი ეგო ეს არის მატრიცული წარმონაქმნი, ესე რომ ვთქვა და უბრალოდ ღმერთი ამ სხეულით, ანუ არის აი ამ მომენტში, აი ამ კონკრეტულ მომენტში, რასაც ქვია მაგალითად აი ეს ეგოს თამაშები, ეს არის მატრიცა და ღმერთი ერთობა აი ამ სხეულით, აი ამ ყველაფრით. ოღონ მართლა ესე არის დამიჯერ სიტყვაზე მენდეთ, სანამ მიხვალთ აი რეალურად იმ ხედვამდე, რომ ეს არის ესე. დამიჯერეთ, რომ ღმერთი აღიქვავს და უბრალოდ ღმერთს ძინავს აი ამ სხეულში. ეგოსთან ერთად და თქვენ აღარ მციცით ეს ყველაფერი, თქვენ უკვე ეგოს აღარ ეთანხმებით. აგერ ანუ ნელ-ნელა ანულებთ თქვენს ეგოს, ეს იძახის რომ აი მე კაცო რა ის მანქანა იმდენი პრობლემები გვაქვს და რაღაც და არანაირი პრობლემა არ მაქვს, მე შენ თამაშებს აღარ ვეთანხმები და კარგად ბრძანდებოდი, აგერ ეუბნები ამას, მაგრამ ამან არ იცის, ძინავს და ეს არის თავის სამყაროში, მიხვდით? ანუ ყველა თქვენ სამყაროს შეცვლით ძალიან მარტივად. ამ ადამიანს ნუ შეერცდებით, იმიტომ რომ თავისი სამყარო აქვს და აზრიც არ აქვს, თუ არ არის თანახმა, ის თქვენ ამას ვერ მოახერხებთ. მაგრამ კიდევ ერთხელ, უფულობა, ანუ ფულის ნაკლებობა, როდესაც არ გაქვთ ფულადი სახსრები, ეს არის პირველ რიგში უნდობლობა ღმერთის და შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცის. მომენტის, აქ და ახლა სიტუაციის, როდესაც თქვენ, სადაც სხეული არსებობს, ანუ აი ამ კონკრეტულ მომენტში, სადაც სხეული არსებობს და რა არის აქ და ახლა მომენტი. ის რაც თქვენ თვალსაჩინოშია ეხლა, სხეული ზის და თქვენ, ანუ წარმოიდგინეთ, რომ თქვენ თქვენ ხედავთ რაღაცა კონკრეტულ მაგალითად აი ოთახში ზის და ოთახში რაც არის, აი წარმოიდგინეთ რაც არის ოთახში, მხოლოდ ის არის აი ამ კონკრეტული მომენტში თქვენი რეალობა. всё. აი ეს არის ახლა და აქ მომენტი. როდესაც თქვენ არ ფიქრობთ არც მომავალზე, არც წარსულზე, უბრალოდ არის ოთახი, სადაც სხეული ზის, მიხვდით და ეს ოთახი ამ სხეულთან ერთად არის მთლიანად, აი წარმოდიეთ სივრცეში არის ზის თქვენი თავარი გმირი, ანუ თქვენი სხეული რაღაც კონკრეტულ ოთახში. всё, იმის წიგით არ არსებობს ეს არაფერი. აი ეს არის აქ და ახლა მდგომარეობა. მეგობრებო, ძალიან გთხოვთ დაიმახსოვრეთ და გაითვალისწინეთ და გაითავისეთ, რომ აი ამ რეალობაში, აი ამ მომენტში, აი ამ მატრიცაში, რაც არ უნდა იყოს, ხო? ეგო ეს არის დამხმარე უბრალოდ ინსტრუმენტი თქვენი კომუნიცირების სხვა ფორმებთან. всё, მეტი დანიშნულება ეგოს არ აქვს, მაგრამ ჩვენი ეგო რას აკეთებს? ანუ მინდა არ მინდა, წავიდე არ წავიდე, მომწონს არ მომწონს, ხელაცივა და ასე შემდეგ. არ დაუთმოთ ყურადღება და ნუ აყვებით მატრიცის თამაშებს. ძალიან დამიჯერეთ მეგობრებო, თქვენი მდგომარეობა სულ რომ ორი კვირა, ერთი კვირა ცადოთ ეს ყველაფერი, რომ თქვენი ეგო რომ გეტყვით რომ მე კაი კაცო ერთი რა, საიდან მოვა ფული და რაღაცა წადი იმუშავე, ანდეგი არ ვთამაშობ, არ მონაწილეობ შენ თამაშებში. всё, მაშინვე აი
დამიჯერეთ მეგობრებო, სულ ერთი კვირა სცადეთ. ჯერ მოვა სიმშვიდე, როდესაც აღარ გაქვთ სანერვიულო, აბსოლუტურად სულიერი შინაგანი სიმშვიდეს იგრძნობთ, რომ წარმოიდგენთ, რომ всё, არაფერი არ ხდება, რაც არ უნდა მევალეები ყავდეს, ხეული ზის, არავინ თავზე არ გადგათ. უბრალოდ თქვენი მომავალი ან წარსული არის თქვენს ფიქრებში. всё, იმის იქით არაფერი არ არის. და რატომ უნდა ენდოთ ფიქრებს, ხო? არ უნდა ენდოთ. ენდეთ მხოლოდ და მხოლოდ მომენტს, სხეული და რასაც სხეული ხედავს. всё, მორჩა დამთავრდა. ეს არის ყველაფერი, რაც არის ამ კონკრეტულ მომენტში. და თქვენ დაინახავთ თქვენი თავის ძალას, იმიტომ რომ დაიმახსოვრეთ. თქვენ ხართ მთავარი გმირები ამ თქვენს კინოში და თქვენ ხართ ყველაზე მნიშვნელოვანი ღმერთები ეგოს გარეშე, თქვენ მაშინვე აღმოაჩენთ, რომ სამყარო არის თქვენში, თქვენ სულაც არ ხართ არც სხეული და არც ეს ეგო, არც თქვენი ფიქრები და თქვენ ხართ რეალურად ღმერთი. ანუ მაქსიმალურად ვცდილობ რომ აგიხსნათ ადამიანურ, ესე რომ ვთქვათ, ადამიანურ ენაზე, როგორც შემიძლია გადმოცემა. ძალიან გთხოვთ, დაიმახსოვრეთ, რომ მიეცით თქვენს სხეულს ბედნიერების არსებობის საშუალება. ბედნიერად არსებობის საშუალება ეს არის, რომ არ ჩაერთოთ ეგოს თამაშებში. ძალიან გთხოვთ, ხოლოდ ერთი კვირა სცადეთ და სცადეთ კიდევ ვიცით რა მინდა? გავაკეთოთ? მე ხა ჩაგიწერთ თქვენ სამედიტაციო ვიდეოს, დღეს საღამოთი ჩავწერ და ძალიან მინდა რომ დასხდეთ. 20 წუთიანი იქნება, ბევრი არ იქნება, ისე რომ არ ჩაგეძინებათ, არც დაგეზარებათ, არც არაფერი არ იქნება და თქვენ მინდა რომ აღმოაჩინოთ რა არის შინაგანი სიმშვიდე და რა ხდება მაშინ, როცა რაღაც კონკრეტული მომენტიც მაინც თქვენ გამოდიხართ მატრიციდან და კიდევ ერთხელ მატრიციდან გამოსვლა ნიშნავს ეგოს ნელ-ნელა ცოტა ხნით მაინც შეჩუმებას. არ ენდოთ თქვენს ფიქრებს, ისინი არიან უბრალოდ ფიქრები. სულ ეს არის და ენდეთ საკუთარ თავს. მაშინვე მოვა ფული, მანქანა, ცხოვრება, ქონება, ყველაფერი, როდესაც თქვენ არ ენდობით თქვენს ფიქრებს. უღრმესი მადლობა ყველას, დაგიბრუნდებით კიდევ ერთხელ, იმედია სასიამოვნო მოსასმენი ვიდეო იქნება. ნახვამდის და მადლობა ყველას.